არუყურო დროს ეს ზაფხულის იდეა რომელიც რეპერ მასტერსა და ნათია დუმბაძეს ეკუთვნით სიმღერა საზაფხულო განწყობისაა და იმ ფაქტს ეხმიანება რომ შეყვარებულმა ადამიანებმა დღის არცერთ მონაკვეთში დროს დიდი მნიშვნელობა არ უნდა მიანიჭონ ამ უკანასკნელის შემდეგ კი მორიგი დუეტი ნეკი ნეკისა ჩაიწერა რომელიც მასტერის კონცერტზე უკვე შესრულდა სიმღერა დიდი გამოხმაურებას გამოიწვია როგორც თავად ამბობს ნეკი ნეკისა იმ შეყვარებულ ადამიანებს ეძღვნებათ რომლებიც ხუბრები არიან და რომლებიც აუცილებლად უნდა შერიგდნენ. არა მარტო ტრეკის ჩაწერა მესიამონა და გამიხარდა და შემიყვარდა ეს პროცესი. არამედ თუნდაც კონცერტებზე ერთად სიმღერა ძალიან აი სხვა შეგრძნება წარმოიქონა რა ამ როგორც ერთად მუშაობდნენ და აქედან გამომდინარე ჩვენი მეგობრობა საკმაოდ უფრო გაღრმავდა და უკვე გადაწყვეტილი ქონდა ამ ტრეკზე რომ აი მეორე ტრეკი ყველა ვარიანტში უნდა გამკეთებინა რა. როცა ტექსტერ მინდა რომ ყველა სიმღერა იყოს კონკრეტული თემაზე და არა უბრალოდ აი ზოგადად რაც პრობლემა არის რომ ძირითადად ესტრადაში და შოუ ბიზნესში რასაკეთებენ მომღერლები რომ ტექსტები არის ძალიან ზოგადი რა ან მარტო რაღაც მონატრებაზე ან რაღაცა მინდოდა რომ აი კონკრეტული ყოფილიყო და რაღაც სიახლე აი შერიგებაზე სიმღერა შეიძლება ბევრი არ გაგახსენდეს მაგრამ ნეკი ნეკისა ისეთი ფრაზა ეგრევე გახსენდება და ტექსტის წერის დროს როცა არის წერდი მაშინ მოვიდა რომ ნეკ ნეკ ნეკი ნეკისა იქნება სიმღერა იყოს ჩვენი შერიგებისა წინა სიმღერისგან განსხვავებით ამჯერად ნათია დუმბაძემაც გარება სიმღერაზე ნეკი ნეკისა კი ვიდეო რგოლის გადაღებაც დაგეგმელია მეშინეა, ეხა უკვე აღარ მეშინია. რადგან წინა კონცერტზე, მასტერის კონცერტი იყო და იქ შევასრულეთ ეს სიმღერა ახალი ნეკინეკისა და იმდენ დაიტაცა ხალხმა, რომ აი შოკში ვიყავ სცენაზე მღეროდი და თან გიორგის უყურებდი, რომ არ მჯეროდა, რომ უკვე როგორ მღეროდა. ადვილად დასამახსოვრებელია, მელოდიურია, ძალიან თბილი სიმღერაა. რაც ყველაზე ძალიან ახარებს. უკვე ისე შემიყვარდა, რომ იმედი მაქვს, რომ სმენელიც ასევე შეიყვარებს. მეორე დუეტში მეც ვრეპავ და გაკვირებული დარჩა მასტერი, როგორ გავრეპე მე სიმღერა. მასტერისა და ნათია დუმბაძის ახალი დუეტის პრემიერა ექსკლუზიურად რადიო ფორტუნა პლუსის ეთერში შედგა. სიმღერას ნეკი ნეკისა კი უკვე გაჰიტებასაც უწინასწარმეტყველებენ.